მან შეიძლება რომ ეს ნივთები გავყიდო და ბიზნესვუმენი გავხდე? მერე რა რომ 10 წლის ვარ, ნახე რა ლამაზ სამაჯურებს ვაკეთებ. კი, შეიძლება და აგიხსნი როგორც. 13 სექტემბერს East Point-ში, აი ამ ტერიტორიაზე უკვე მეხუთედ ტარდება ბავშვების მარკეტი, სადაც 250-მდე მეწარმე ბავშვის ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა იგეგმება. მცირე მეწარმე ბავშვებს შესაძლებლობა აქვთ იდეები და პროდუქცია ფართო აუდიტორიას გააცნონ, გაყიდონ და მოიპოვონ გრანტი საქმიანობის გასავითარებლად. აუ მან ჩვენც ხომ მოაქვს ძალიან მინდა ყველა ბავშვის ნამუშევრის ნახვა. კი, აუცილებლად, სანაც ბევრი საჩუქარი დაგვხვდება, გასართობი აქტივობები და დასწრება თავისუფალია. ორი საპრიზო ადგილიც არის და გამარჯვებულები მიღებენ 2000 ლარიან სუპერ პრიზს თავიანთი საქმის გასავითარებლად. კი, თან ღონისძიებაზე დასწრებასთან ერთად იმავე დღეს East Point-ში არსებულ მაღაზიებში Back to School ფასდაკლებები და ქეშბექები დაგვხვდება. და ბარემ ყველაფერი ვიყიდოთ, რაც კი დაგვრჩა სკოლისთვის შესაძენი. გელოდებით 13 სექტემბერს East Point-ში 12-დან 6 საათამდე.